ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ილია აბულაძის სახელობის საგამოფენო დარბაზში ვეფხისტყაოსნის ცენტრისათვის გადაცემის ცერემონია გაიმართება დღეს. ეროვნულ ცენტრს წიგნს მეგობართა საზოგადოების ერთ-ერთი წევრი კომპანია გადასცემს. ქართული კულტურის განსაკუთრებული ნიმუში მე-19 საუკუნის პირველი ნახევრით თარიღდება და ვახტანგისეულ გამოცემას მიეკუთვნება ვეფხისტყაოსნის სტრიქონებს შორის წითლად სწორედ ვახტანგ მეექვსის განმარტებებია დართული. წიგნის საზეიმოდ გადაცემის ცერემონია 14 საათზე დაიწყება. ხელნაწერი განსხვავებით ბეჭდური გამოცემისაგან არის უნიკალური და არის ერთადერთი. რაც არ უნდა იმეორებდეს ერთი ხელნაწერი მეორე ხელნაწერის ტექსტს, ყოველთვის ის მაინც განსხვავებულია. განსხვავებულია კალიგრაფიით, რედაქციულად, ხანდახან ნანდერძმი ნაწერები აქვს განსხვავებული, გამოიყურება სხვანაირად, მხატვრული გაფორმება შეიძლება ქონდეს ორიგინალური და ასე შემდეგ. ასე რომ თითოეული ნიმუშის შემომატება ჩვენთვის არის ძალიან დიდი რამ.